რა უნდა ვახმაროთ მოზარდებს? მოზარდებს ჩვენ ვთვლით 12 წლიდან და ზევით. შესაბამისად, ამასაკში ყველაზე ხშირი პრობლემა არის ეს მომატებული ცხიმიანობა, კანის გაღიზიანება, ასევე ზოგს მაგალითად აქვს ხოლმე პირიქით გამოშრობის შეგრძნება. რა უნდა გავაკეთოთ ამ შემთხვევაში? არაერთ ვიდეოში მაქვს ამაზე ნასაუბრები. დღეს მოდით კონკრეტულ პროდუქტის სერიაზე ვისაუბროთ, რომელიც დაეხმარება მოზარდს ამ პრობლემაში. შემიძლია გაგიწიოთ რეკომენდაცია აი ცენტელას აი ამ სერიის, ეს არის ოქროსფერი სერია, ასე ვთქვათ, აი ესე კოლოფებში იქნება. რა დაგჭირდებათ ამ სერიიდან? პირველი ეს იქნება დასაბანი, ტონერი და საბოლოოდ საცხი. რატო ეს? იმიტომ რომ აქ არის მინიმალური რაოდენობით აქტიური ინგრედიენტები. შესაბამისად, ჩვენ მივიღებთ ცხიმის შემცირებას მინიმალურ დონეზე, ასევე მივიღებთ კარგ დატენიანებას და რაც მთავარია ცენტელა, რომელიც ამშვიდებს მთლიანად კანს. აი ამ სამი ინგრედიენტის ხარჯზე მე ვფიქრობ, რომ ეს იქნება საკმაოდ კაი არჩევანი, როცა მოზარდს ეწყება რაღაც გარკვეული გარდატეხის ასაკის პრობლემები. აბა ჩემო კარგებო, როგორც ყოველთვის საუკეთესო არჩევანი თქვენზეა.